მოგესალმებით მებოდებო დიდება უფალს შეგვეწიოს უფალი მამა ძე სული წმინდა მოგესალმებით დიდება უფალს მამა სული წმინდას დიდება უფალს თქვათ ლოცვები მეგობრებო ვადიდოთ უფალი ლოცვა იქნება გაგვეერთიანო სწორედ წაგულეკა სატანა დიდება უფალს უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო შემიწყალე მეწოდვილი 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 ნინოს ლოცვით დავიწყოთ მადლობა ღმერთო ჩვენით სახელით ჩვენით ალამაზებ ცხოვრებას შენ შვენიერ სასაულ გარემოს მადლობა ღმერთო მადლობა მზეო სითბოსთვის და რომ გვავსებ შენი მჭვრეტელი სხივებით სიცოცხლით მადლით და ნათებით მადლობა მზეო მადლობა მთვარეო იდუმალში შენსას მადლობა გარდამავალი ნათებით დაკლებით მატებით დროში მადლობა შენ მადლობა ქარო გაიყოლე დარდი ჩვენი როგორც მოგესურვება ისე მოქმედებ არჩევ კარგსავს ნაწილაკებად წმენ დასუფთავებ გარემოს გრიგალად ხარ ამისთვის ქარო მადლობა მადლობა ცეცხლო ფერისთვის თბილად გიზგიზებ იცი გარჩევა ნაკლოვანების და ადამიანებს აერთიანებ ალო მადლობა მადლობა წყალო ნამისთვის ცვარისთვის ხელპირის გნობისთვის წყობისთვის მოწესრიგებისთვის მადლობა წყალო მადლობა დედა მიწავ რომ გამყარდი ცაში განთავსი ჩვენი გზები ხარ ჩვენი საზრდო ხარ მადლობა თესლზე მოსავალზე ბარაქაზე სიმწვანეზე მადლობა მიწავ სურნელად გვეფხვევა შენი ნაყოფი იმედი გვეძლევა მადლობა მადლობა
მიწაო მადლობა, მზეო მადლობა, ქარო მადლობა, მთვარე ხარ მადლობა, ნინო ხარაძე მადლობა. ჩვენი საწყალი ბავშვები, უპატრონოთ მიგდებულები, კაციშვილი არ არის ხმის ამომღები. ჩვენთვის არის პირველი ფსალმუნი დაწერილი. ნეტარავს კაცი ფსალმუნი პირველი, რომელი არა მივიდა ზრახვასა, უღრმთოთასა. ჩვენთვის არის იგი დაწერილი და რომელი დავდივართ მაგზები და გზასა ცოდვილთას არა დაჯდა და საჯდომელსა უჟულოთას არა დაჯდა. არამედ უფალსა არს ნებაი მისი. და ჟურსა მისას რახავ ნიგი დღე და ღამე და იყოს იგი ვითარცა ხე დანერგული თანაწარსა დინელსა წყალთასა, რომელმან გამოსეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისი არა დასვივენ და ყოველი ვერ აისაყოს წარემართოს მას. არა ესრე უღრმთონი, არა ესრე, არამედ ვითარცა მტვერი, რომელ აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა, ამისთვის არა აღდგენ უღრმთონის საჯელსა, არცა ცოდვილნის ზრახვასა მართალთასა, რამე თუ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი ცოდვითაი წარწყმის. წარწყმინდილები იყავით ყველა უზნეოებით, ყველა ჩათლახობით, ყველა არამზადობით, რომ ავსეთ სარეცელები საკუთარი ღმერთის არ გეშინია საქამდე იქნებით, საქამდე ვიქნებით ასეთ დღეში. ერთი კაცი ჭამაში ცოდვა არის და თქვენ გონია მარტო ჭამის მეც არაფერს არ აკეთებ. ჩვენ გონია ყველა ქართველები მივატოვეთ უფალს, მივატოვეთ უფალ და მიგვატოვო უფალა, მისატოვებლები არა ვარ. დუმილით ქრისტე იყიდება და გადუმათ აღარ გაღებიებთ ხმას, სატანა საცოდავებო, ყველაფერი მოიკითხება, ზედმეტი ბგერაც. ფსალმუნი მესამე, უფალო, რად გამბრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენი, ღირსები ვართ, ეტყობა უფალო. და მრავალნი აღდგეს ჩვენზე და მრავალთა რქვან სულსა ჩვენსა, არა არ ცხოვრებაი, მათი ღვთისა მიერ მისისა, მივატოვეთ უფალო. ხოლო შენ ღმერთო მწე ჩვენ და ხარ, დიდება ჩვენ და დასამაღლებელ თავისა. ხმითა ჩვენითა უფლისათა მიმართ ღაღავთ ყავთ და შესმა ჩვენი მთით წმინდით დავწევ და დავიძინე და განვიღზე რამე თუ უფალი მწე მეყო. არა შემეშინოს მე ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარემო მიცვეს. აღდეკ უფალო გვაცხოვნე ღმერთო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი, რომელი მემტერნეს ამაოდ, კბილნი ცოდვილთანი შენ შეჰმუსრენ. ამინ. უფლისაი არ ცხოვრებაი და ეხსა შენსა ზედა არს კურთხევაი. შენი დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და მრავალ ჟამი. ფსალმუნი მეექვსე, უფალო, ნუ გულისწყრომითა შენითა მამხილებ, ნუცა რისხვითა შენითა მსწავლი, მიწყალე უფალო, რამე თუ უძლურ ვარ, გამკურნე ღმერთო, რამე თუ შემეძრწუნდა ძვალნი და სული ჩემი შეძრწუნდა ფრიად და შენ ღმერთო ვიდრემდის მოიქეს იხსენ სული ჩემი მაცხოვნე წყალობისა შენისა, რამე თუ არ არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღიარო შენ. დავშვერით სულთქუმითა ჩვენითა, დავბანოთ მარადღამეს ხედარი. ცრემლითა ჩემითა სარეცელი ჩემი დავალტო, განდრისა გულისწყრომითა თვალი, განკვთი ყოველთა ზედა მტერთა ჩემთა, განგვეშორენი ჩვენგან ყოველნი მოქმედნი უჟულოებისანი.
რამე თუ შეესმა უფალსა ხმა იტირილისა ისმინა უფალან ვედრებისა ჩვენისა უფალან ლოცვაი ჩვენი შეისმარა სხვენოდნენ და შეწრდნენ ყოველი მტერნი ჩვენი მარს რუკუნ იქცე და სხვენოდნენ ფრიად და მსუა დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აწდა მარადის და მრავალი ჟამიერ უფალო ჩვენო ვის არ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა რამე თუ ამაღლდა დიდად შვენიერებაი შენი ზესკნელსათა პირითა ღრმათა ჩვილთა მწოვართაი და დამკიცე ქებაი მტერთა შენთათა რაითამსა დაისა მტერი იგი და შურის გებელი რამე თუ ვიხილე ცანი ხმნულნი თითა შენთანი თვარი და ვარსკვლავი რომელ შენ დააფუძნე რაი არს კაცი რამე თუ მოიხსენე მისი ანუ ძე კაცისაი რამე თუ მოხედავ მას დააკლეგი მცირეთ რამე ანგელოს და დიდებით და პარპტივით გვერგვინოს ან ყავიგი და დაადგენ იგი ზედა ხნულსა ხელთა შენთასა ყოველივე დამოშე ქვეშე ფერხთა მისთა ცხოვარი და ზროხაი ყოველივე მერმესა და პირუტყნი ველისანი ფრინველნი ცისანი და თევზნი ზღვისანი რაოდენანი ვლენან ალაგებსა მას ვათასა უფალო ღმერთო ჩვენო ვით არ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აწდა მარადის და მრავალი ჟამიერ სალმონი მე-12 ვიდრემდის ღმერთო დაგვივიწყებს სრულიად ვიდრემდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ვიდრე ვისთვის დავიხსნეს რახვანი სულსა და სალმობანი გულსა ჩემსა დღე და ღამე ვიდრემდის ამაღლდებოდეს მტერი ჩემი ჩემზე და მოიხილე შეგესიმენ უფალო ღმერთო ჩემო განანათლენ თვალნი ნუ ყუე დავიძინო სიყუდით ნუ სადაც ხვას მტერმან მრე ვეყავ მას მაჭირვებელნი ჩემნი იხარებდნენ შეთუ ვიზრა ხოლო ჩვენ წყალობასა შენსა ვესავთ იხარებდეთ გული ჩვენი მაცხოვარებითა შენითა უგალობდეთ უფალსა კეთილის ყოფილსა და ვაქებდეთ სახელსა ღმრთისასა მაღლისასა ამინ დუმილით ქრისტეს ყიდით ქრისტეს გამყიდველებო ლაჩრებო დედლებო ღმერთმა გიშვენოთ ქრისტეს გამყიდველები ხართ ვინც დადუმებული ხართ და ვინც ნებაზე გაქვთ მიშვებული სამართალი სალმონი მე-14 უფალო ვინ დაეშენოს კარავსა შენსა ანუ ვინ დაემკვიდროს თასა წმინდასა შენსა რომელი ვიდოდის უბიწოდ და იქმოდი სიმართლესა და იტყოდი ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა რომელმან არა ზაკვა ენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა პოროტი და ყვედრება ემახლობელთა მისა ზედა არა მოიღო შეურაც არც მის წინაშე უკეთური ხოლო მოშიშ და უფლისათა ადიდებს რომელი ეფუსოს მოყვასა თვისა და არა ესრუოს ვერცხლი მისი არა მისცა აღნადგინებად და ქრთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო რომელმან ყოს ესე იგი არა იძრას მარად ჟამს ამინ ლოცვა დავითისა მეფისა ფსალმონი მე-16 ჩვენი მეფისა ასე უნდა ვიცხოვროთ ყველა კაცებმა ყვერებიანებო ისმინე ღმერთო სიმართლისა მოხედე ვედრებასა ყურად იღე ლოცვისა არა ბაგეთაგან ზაკვალთა პირით შენით განმართლებაი გამოვედი და თვალთა იხილე სიცხოებაი გამოსადე გული განიხილე ღამე გამო
აბკურვე და რა იპოვა სიცრუვე რაით არა იტყოდეს პირი საქმესა კაცთასა სიზღვათათვით ბაგეთა შენთა ისა დავიცვათ გზანი ფიცხელნი დაამტკიცე ფეხნი ალაგთა შენთა რაით არა შეგვიფსუმენ სვლანი ჩვენი ღაღა თქვავ რამე თუ ისმინე ჩემი ღმერთო მოუყავ ჩემ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩემთაი საკვირველ ყავ წყალობა შენი რომელი იხსნი მოსავთა შენთა ღვთომთაგან მარჯვენისა შენისათა დაგვიცე უფალო ვიθარცა გუგაი თვალისაი და საფარვესა ფთეთა შენთასა დაგვიფარე პირისაგან უხდოთ აისა რომელი გვაჭირვებდეს მტერთა ჩვენთა სული ჩვენი მოიცვეს და ძმელი შეიყენეს პირი მათი იტყო და ამპარტავნებასა განმაგდეს და წესერა მომიცვეს თვალნი მათი ყნეს დადრეკილი ქვეყანად შემრაცხეს ვითაცა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითაცა ლეკვი ლომისაი იყოფებინ რაი ფარულთა აღდე უფალო უსწრვე მათა დააბკოლენ იგინი და იხსენ სული უხდოთაგან მახვილითა შენითა მტერთაგან ხელსა შენთასა უფალო ცირეთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მათსა და საიდუმლოთა შენთაგან რამე თუ აღივსო მუცელი მათი განძღე შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ღრმათა მათთა ხოლო ჩვენ სიმართლითა ვეჩვენოთ პირსა შენსა განძღეთ გამოჩინებასა დიდებისა შენისასა ამინ დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა ფსალმონი 22 ბიჭებო უბედურ დღეშია ჩვენი ქვეყანა მერტმა ხელი მოგვიმართოს და გაგვაერთიანოს ვიზია რა გეკეიფებათ საცოდავო საქართველო ჩვენი შვილები ჭიბგად მოყრილები დადიან შიშვლები ნაკოლკებში საყურეებში რა გაკეიფებთ რა გაკეიფებთ საცოდავო საქართველო ფსალმონი 22 უფალი არს მწყემსი ჩვენი და ჩვენ არა იგვაკლია ადგილსა მწვანბილსა დაგვამკვიდრე ღმერთო წყალთა ზედა განსაზვენებელთასა გამოგზარდე მოაქციე სული ჩვენი და გვიძღოდე გზათა სიმართლისათა სახელისათა ვიდოდი დღა თუ შორის აჩრილთა სიკვდილისათა არა შეგვეშინოს ჩვენ ბოროტისაგან რამე თუ შენ ჩვენთან ახარ კვერთხმან შენმან და არგმანმან შენმან ამათ ნუ გეშინის წეს განზადე წინაში ჩვენსა ტაბლაი წინაში მაჭირვებელთა ჩვენთა განაპოხე ზეთითა თავი ჩვენი და სასუმელმან შენმან დაგვათრო უფალო ვითარცა ურწყულმა წყალობაი შენი უფალო თანამოვალ არს ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენისათა დამკვიდრებად სახსა ღვთისასა განგრძობასა დღისასა დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა ფანტა მავლებელია წყალი ჯობია ფსალმული 51 ბავშვებს წამლავენ დამპლები და თქვენ გქეიფობთ თქვენ საცოდავებთ თქვენ ვიწამლავენ საწმელებით მოშხამული ლიმონათი კოკა-კოლა ნატახტარი საბჭოთა კავშირში ლიმონადს რო გახსნედი 2 დღეში სოკო უჩნდებოდა ნატურალური სიროფი იყო ეხლა ნატახტარი გახსენი ზედაზენი რაც არ უნდა იყოს წელიწადი გახსნილი იყოს თუ გინდა გემოს არ კარგავს თქვენ დადედლებულებო ანათემა თქვენ წახდენილსულებს ყველას ხმას რო არ იღებ საბჭოთა კავშირის დროს აფთიაკებში ძინავდა გამყიდველები დღეს აფთიაკები მაღაზიებზე მეტი არის ვერ ხვდებით რომ გვანადგურებენ ბიჭო რა გეკეიფება საკუთარ ყვერებს ვეღარ ხედავთ უკვე თქვენთვის არის ეს ანათემა 51 ფსალმური ეხლა ვესაგიკითხა ყველას ეხება იგი მთავრობაში რო ხართ მოკალათებულები მილიონრებო ვისთვის აგროვებთ ფულს იქ
იქ არ იპარავენ და არ ართმევენ მარტო ცაში. აქ ყველას დედა გეტირებათ, იმიტომ რომ ვერაფერს ვერ მოაგროვებთ, აქ ორი მოგროვებული არაფერი არ არის. მებრალება, ჩემი ქვეყანა თორე თქვენ ჯვარზე გასაკრავები ხართ. სიცოცხლეში, იმიტომ რომ მოღალატეები ხართ. და თქვენ გული და ქრისტე გააკრენ, თქვენ არ ამზადება, თქვენ აირება, პირიქით. კაინის მოდგმა ხართ თქვენ, კაინის. Psalmoni 51 მთავრობას. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა. მთავრობა. სიცრუესა ზრახავს ენაი თქვენი. ვითარცა მახვილი აღლესულ ყავ თქვენ ზაკვაი. შეიყვარეთ სიბოროტე უფროი სახიერებისა და სიცრუე უფროი სიმართლისა სიტყვისა საცოდავებო. შეიყვარეთ თქვენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენაი მზაკვარი არამზადებო. ტრუსიკიან კალაძე საკუთარ კარებში გოლი გაიტანა. თამოყვარე კაცი ფეხბურთს გაანებებდა თავს. რა უნდა იმას თბილისში, თბილისი საწყალი ჩვენი გადასარჩენია ის საწყლები. რა უნდა კაცს საკუთარ კარებში გოლი გაიტანა, იგი ფეხბურთში დარჩა, მე იმას ნამუსი აქვს ხალხო. მე ბავშვობაში ჩემ კარებში შეცდომით გავიტანე ბურთი და გავანებე ფეხბურთს თავი. მაგი ყველაფერზე ხელის მომწერია ამისანა კაცი, გაიგე თქვენ ცოდვა. რა უნდა მაგას სათავეში. მარხვაში უნდა ატარებდეს, შვილები ყავს, ანგელოზები, შვილებსაც წაახდენს, მასაც ოდავ. ნაკოლკებში არის, ბიჭო, კაცი მაგას რო შეხედავს, სხვა რა უნდა გააკეთოს. საცოდაო შენ და ნაკოლკებს ამარიაჟებს კიდე. კაცობა როცა იყო და მეობა რო იყო საქართველოში წერტილის გულის და ითხოვებოდა და დღეს რას უშვებით შვილებს თქვენსა? შვილებს რას უშვებით? თორე თქვენი დედას ვატირე მე. შვილებს რას უშვებით? ხელახლა იქნება ბოლომდე შევძლო და წავიკითხო, თორე თქვენი ბოროტებები მახსენდება. ჩემი სეხნიასი დედალი ეულები იყავით ყველა, ვინც ღმერთი მიატოვეთ. Psalmoni 51. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი, ძლიერები არა ხართ არამზადებო, უსჯულოებასა მარა დღე. სიცრუესა ზრახავს ენაი თქვენი, ვითარცა მახვილი, აღლესულ ყავ თქვენ ზაკვაი. შეიყვარეთ თქვენ სიბოროტე უფროის სახიერებისა და სიცრუე უფროის სიმართლისა. შეიყვარეთ თქვენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენაი მზაკვარი. ამისი დაგამხო შენ ღმერთთან სრულიად. ამინ. ამინ დაგამხო ღმერთთან. სამუდამოდ არ მოიყვეთ ბოროტმა ხმა. აქურას და განხადო თქვენ საყოფელთაგან, თქვენთა და ძირნი თქვენი ქვეყანის ცხოველთაით. ბავშვები ჭიბგად მოკრელები დადიან და ხმას არ იღებ. კაცები ხარ თქვენ, ისე თქვენი დედა ვატირე, მაგი კაცობა არ იყო ეს. იხილონ მართალთა და შეეშინოს და მასზე და იცინოდიან და თქვან. აჰა ესე რა კაცი, რომელმან არ აყო ღმერთი მწემისა, არამედ ესვიდა იგი სიმრავლესა სიმდიდრისა მისისასა და განძლიერდა იგი ამაოებითა თვისითა. ხოლო ჩვენ ვითარცა ზეთისხილი ნაყოფიერი სახლსა ღრმთისასა, ვესავ ჩვენ წყალობასა ღრმთისასა მარადჟამს. გაღიაროთ შენ უფალო რამე თუ ყავ და დაუთმოთ სახელსა შენსა რამე თუ ტკბილ არ წინაშე წმინდათა შენთა. ამინ. ათიმცნება მე ვარ უფალი ღმერთი შენი და არ იყვნენ შენ და ღმერთი უსხონი ჩემსა გარეშე. მეორე არ აქმენ თავისა შენისა კერპი, არცა ყოველივე მსგავსი რაოდენი არც საათაშინაზე და რაოდენი არც ქვეყანასაზე და ქვე და რაოდენი არც წყალთაშინა ქვეშე ქვეყანასა არა თაყვანისე მათ, არც ამსახურებდე მათ. მესამე არა მოიღო სახელი ღვთისა შენისა ამაოსა ზედა. მოიხსენე დღე იგი შაბათი და წმინდა ყავ იგი. ექვსს დღე იქმოდე და ქმენ ყოველი საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე არს უფლისაი ღრმთისა შენისაი. პატივი ეცი მამასა შენსა და დედასა შენსა
რაითა კეთილი გეყო შენ და დღეგზელი იყო ქვეყანასა ზედა არა კაცკლა არა იმრუშო არა იპარო არა ცილისწამო მოყვასა შენსა ზედა წამებითა სრუვითა არა გული გითქმიდეს სოლისათვის მოყვასისა შენისა არა გული გითქმიდეს სახლისა მოყვასისა შენისა არცა ყანისა მისისა არცა მონისა მისისა არცა მხევლისა მისისა არცა ხარისა მისისა არცა კარაულისა მისისა არცა ყოვლისა საცხოვრისა მისისა არცა ყოველი რა იყოს მოყვასისა შენისა არა გული გითქმიდეს ამინ სადიდებლები ვთქვათ ეხლა ფსალმუნი მე-60 კიდით რო არა მაქვს ვარ აქ დიდხანს ისა თუ ბევრი გამოხვალთ მეტიც კი დავშერდებ აქ საერთოდ არ წავალ აქან მარტო რომ ვიღლები ერთი მეორეს მოვეხმარები და უცითოთ ხავს მიუცითოთ ხავს სალმუნი 60 შეისმინე ღმერთო ვედრებისა მოხედე ლოცვასა კიდისგან ქვეყანისა დღაღათხავ მოწყენებასა გულსა ძაღლო რა იყო არ მასლი ახლა მათხოვარო კიდისგან ქვეყანისა შენთა ღაღათხავ მოწყენებასა გულსა ჩემისა კლდესა ზედა აგვამაღლე გვიძღოდე უფალო და იყავ ჩვენ და სასო გოდოლ მტკიცე წინაშე პირსა მტერისასა დავიმკვიდროთ საყოფელთა შენთა მარადჟამს დავეფაროთ საფარველსა ფრთეთა შენთასა რამე თუ შენ ღმერთო ისმინე ლოცვათა ჩვენთაი და ეც მკვიდრობაი მოშიშთა სახელსა შენისასა დღითი დღე შეძინე მეუფესა წელიწადნი მისნი მიდღედმდე ნათესავითი ნათესავა დაადგრების მარადჟამს წინაშე ღმრთისა წყალობაი და ჭეშმარიტებაი მისი ვინ გამოიდიოს იგი ესრეთ უგალობდეთ სახელსა უფლისასა და მიგხსნე ლოცვანი ჩვენი დღითი დღე დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა ფსალმუნი 66 ღმერთო მიწყალე მაკურთხე გამოაჩინე პირი შენი ჩვენზე და გვიწყალე ღმერთო ცნობად ქვეყანასა ზედა გზაი შენი და ყოველსა თესლებსა შორის მაცხოვრებაი შენი აღგიარებდე შენ ერნი ღმერთო აღგიარებდე შენ ერნი ყოველნი ხიარული იყვნენ და იხარებდნენ თესლნი რამე თუ განსაჯნე ერნი სიწრფოებით და თესლებსა ქვეყანასა ზედა უძღოდი აღგიარებდე შენ ერნი ღმერთო აღგიარებდე შენ ერნი ყოველნი ქვეყანა მან გამოსა ნაყოფი თვისი გვაკურთხე ჩვენ ღმერთო ღმერთო ჩვენო გვაკურთხე ჩვენ უფალო და ეშინოდე შენგან ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა ამინ 9 ფსალმუნი ღაღადებდით ღმერთსა ყოველი ქვეყანაი ხმონებდით უფალსა სიხარულით შევიდოდეთ მის წინაშე მხიარულებით და უწყოდეთ რამე თუ იგი თავადი არის უფალი ღმერთი მან შეგუქმნა ჩვენ და არა ჩვენ ხოლო ჩვენ ვართ ერი მისი და ცხოვანი სამწყსოისა მისისანი შევიდოდეთ ჭეთა მის და აღსარებითა და ეზოთა მის და გალობითა აღუარებდით მას და ვაქებდით სახელსა მისა რამე თუ ტკბილ-არს უფალი და მარადჟამს არს წყალობაი მისი და თესლითი თესლამდე არს ჭეშმარიტებაი მისი ამინ 116 დიდებული ფსალმუნი უგალობდეთ ღმერთსა ყოველი თესლები და აქებდეთ მას ყოველი ერი
რამე თუ გაანძლიერდა ჩვენზე და წყალობა იმისი და ჭეშმარიტება უფლისაი გიეს მარადჟამს ამინ. ფსალმუნი 133. აქა აკურთხებდეთ უფასა ყოველნი ღვთისანი, რომელიც დგათ სახლსა უფლისასა, ეზოთა სახლისა ღვთისა ჩვენისათა. ღამეს აღიყვენით ხელნი თქვენი, წმინდად მიმართ აკურთხებდით უფალსა. გვაკურთხოს ჩვენ ღმერთმა სიონი, რომელმან შექმნა ცანი და ქვეყანაი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა, სულსა, აზ და მარადის და მრავალ ჟამიერ. ბავშვი, თუ არავინ არ ასწავლა, საიდან იქნებიან პატიოსნები? ქვედამთხვეულებო, დადუმებულებო, ღმერთმა გიშვებო. ფსალმუნი 135. მესმასეთი ვარ თქვენ ხელში. ამიტომ საქამდე ვიყავით ნახირში, აღარ უნდა მოვინანიოთ ცოდვები. არ გეშინიათ, იქ შიშველი წავდგებით ყველა, იქანე თქვენი ვერავინ ვერ გიშველი, ვერავინ ვერ დაგისავთ, ვერავინ ვერ გიშველით, ისოდეთ ეგი თქვენ, ყველაფერზე გაგებიებთ უფალი პასუხს. აღუვარებდით უფალსა, რამე თუ კეთილ, რამე თუ მარადჟამს არ წყალობა იმისი, აღუვარებდით ღმერთსა, ღმერთასა, რამე თუ მარადჟამს არ წყალობა იმისი. აღუვარებდით უფალსა, უფალთასა, რამე თუ მარადჟამს არ წყალობა იმისი. რომელმა ქმნა საკვირველი დიდ მხოლოდ მან, რამე თუ მარადჟამს არ წყალობა იმისი. რომელმა ქმნა ცანი გულისხმის ყოფით, რამე თუ მარადჟამს არ წყალობა იმისი. რომელმა დაამტკიცა ქვეყანა წყალთა ზედა, რამე თუ მარადჟამს არ წყალობა იმისი. რომელმა ქმნა ნათელნი დიდ მხოლოდ მან, რამე თუ მარადჟამს არ წყალობა იმისი. მზე მფლობელად ღისა, რამე თუ მარადჟამს არ წყალობა იმისი. თოვარე და ვარსკვლავები ხელმწიფებად ღამესა, რამე თუ მარადჟამს არ წყალობა იმისი. და მისსა ქვეყანაი აი სამკვიდრებლად, რამე თუ მარადჟამს არ წყალობა იმისი. სამკვიდრებლად ღვთისა, რამე თუ მარადჟამს არ წყალობა იმისი. რამე თუ სიმდაბლესა შინა ჩვენსა მოგვიხსენა ჩვენ ღმერთმა, რამე თუ მარადჟამს არ წყალობა იმისი. და გვიხსნა ჩვენ მტერთა ჩვენთაგან, რამე თუ მარადჟამს არ წყალობა იმისი. რომელმა მოსეს სასჯელი ყოველსა ხორციელსა, რამე თუ მარადჟამს არ წყალობა იმისი. აღუვარებდით უფალსა ცათასა, რამე თუ მარადჟამს არ წყალობა იმისი. დავამთავროთ აბა ლოცვები დღეს. მე კიდე აქა ვარ, სხვა ლოცვებსაც გითხურო კიდე სლავურ ენაზე. ხალხო, ერთი ქრისტიანები არიან, ასე რაფერ დავდებილდით ბიჭო. მეფე-ერეკლემ არ იცოდა ეხლა ქრისტიანებთან რო გაერთიან და სლავებთან, მაგენი რო არა 5 მილიონი ვიყავით, მეტი გონია 5 მილიონი ნახევარით 6 მილიონი. სანამ დისიდენტებმა დაგვიმგვრენ წაგვიხსენ ქვეყანა გამსახურდება და კოსტავება, ვითომ დამოუკიდებლობაო კი არა, ჩაგვახუტეს ეშმაკ. ცხონებულობა მიხვდა, მაგრამ გვიან იყო, მერე აღარ უზადნა და აღარ აღიარა თავისი ცოდვა. იმიტომ მოკლე. და კიდე ჯოჯოხეთში რაელის მაგი ღმერთი უწყის. მაგი უფალმა იცის კიდე, სად მოხდება. ფსალმი და ვინ მისა უფლება, გამსახურდიას კი არა, ვინც არ უნდა იყოს, მეფის ბრძანების აბუჩათაგდება. ვინ მოგსათ უფლება მეფის წინააღმდეგ წასვლა? სატანები ხართ ყველა, ვინც მეფის წინააღმდეგ მიდიხართ. და მეფე-ერეკლემ გაგვერთიანა ჩვენ ქრისტიანები. გაგვერთიანა. ვინ ოხრები ხართ თქვენ რო გაუდექით უფალს? გამსახურდიები, კოსტავები, შევარდნაძეები, ყველა გაუდექით უფალს თქვენ. ყველა კობახიძეები, ცერსვაძეები, იმნაძეები, თურნავები, დავითაშვილები.
კალაძეები, მაგრამ თქვენ არა ჟღვინტები ხართ, თავრებთან შედარებით. არავინ არ ხართ, ტალახი ხართ. არც ტალახი არ ხართ, თორე კი ჩირქები ხართ. სალმუნი 150. ბოდიში უფალო. აკებდით ღმერთსა წმინდათა შორის მისთა, აკებდით მას სამყაროითა ძალისა მისი საითა, აკებდით მას ძლიერებითა მისითა, აკებდით მას მრავლითა სიმდიდრითა მისითა, აკებდით მას ხმითა ნესტვის აითა, აკებდით მას სალმუნითა და ებნითა, აკებდით მას ბობღნითა და მწყობრითა, აკებდით მას ზნობითა და ორღანოითა, აკებდით მას წინწილითა კეთილის ხმითა, აკებდით მას წინწილითა ღაღადებისაითა, ყოველი სული აკებდეს უფალსა. ამინ. მშვიდობიანი დღე ძმებოდადებო. ღმერთმა გვიშველოს, ღმერთი კი გვიშველოს. არ დაგაგვიანდეთ მერე და ტყუილ არ მოგიწიოთ უფლის სახელის სცენება. უფალო, უფალო, ჩვენ შენთან არ ვიყავითო, გეტყვით მერე უფალი არ გისურვთ მე თქვენ. ასე არ დაგემართოთ. ძიერ თქვენ დედლები ხართ. მამლებად გაგსიოთ ღმერთო. დუმილით ქრისტე იყიდება. კარგი დროებით. აგერ იაღოველები დაძუნკალობენ. ნაირ-ნაირი ჯიშის ხალხი და თქვენ ხმისამომღები არ ახარ. შეეგუეთ ყველაფერი. სახლებში მოვლენ მალე თქვენთან. თქვენ ქვალიშვილებს თქვენ წინაშე გააპატიურებენ. თქვენ ცოლებს ვაკაცები წაიყვანენ. თქვენ დედებს სააკაშვილის დედასავით გაგითხოვებენ. ვაი, ვაი, რაგელით. კიდება უფალო.